საბჭოთა კავშირი კი არ დაანგრიეს თვითონ დაინგრა, მივიდა იმ ზომამდე, რომ დაინგრა. ახლა იძახიან გორბაჩოვმა და უკვე ამოწურა თავის ფუნქცია რა დაინგრა. ტყილზე აშენებული ქვეყანა იყო. სოფელს წყალმომარაგება არ ქონდა. ხო და იაგა წები არის რაღაცები, მაგრამ თავისით რომ მოდის წყალი მაინც უცხო არის და მამაჩემმა საწყალმა აცხონოს მის სული გვერდმა ჩამოიარა მთელი სოფელი და ერთ-ერთი წყარო ნახა, რომელიც არის მიტოვებული და არ ფუნქციონირებს. 2 კილომეტრი არის ჩემგან. და მითხარ რომ თუ გაქვს საშუალებაო, დავაი დავცხოთ და დამოუკიდებელი წყარო მაქვს. იმიტომ მაქვს მოშვებული. კრას კი არ ვკეტავ. დღეღამეს მედის 24 ტონა. და ამ წყლის გამო საცურაო ბასეინი გავაკეთე, იქ თევზების ბასეინი მაქვს. ამ წუთში არ ფუნქციონირებს საცურაო ბასეინი, შეიძლება არ იყოს ლამაზი სანახავი, მაგრამ ესეც ჩემი ხელით. ეს ქალბატონი ჩემი მოგონება არის. ვენერა მილოსელი. ხო ერთი მასული გმულებს ის რომ ზაფხულში რო ჩამოვდივართ აჟრიანულდება აქაა და 4-ვე შვილიშვილი აკვავს. და მე რო წავლიან დაიკეტება გარები და ხო ამ ადგილას იყო ჩემი ძველი სახლი. იქ ამ წუთში არის 6 ტონის ჭურები. და ერთი რაც ძალიან საინტერესოა, მამა რომ მომიკვდა. ჭურები იყო სავსე ყველა. და მარტის თვეში მოკვდა და არ იყო გაკიდული ღვინოები და ერთ-ერთი ჭურის ღვინო დავტოვე. ტონიანი ჭური არის სავსე, არ მომიხდია იქ. არის ღვინო და რა ვიცი, ჩემ ბიჭს ვეთქვი ხოლმე მე რომ მოვკვდები, მე რომ მოხაერხა. ეს სახლი მიავაშენე. დავიბადე და გავიზარდე. ჩემ ამის წინ იყო ხის სახლი. და რატო არ მიყვარს კომუნისტები ახლა პირდაპირ ვიტყვი. ბაბუამ ყოლია ძალიან მშრომელი. კი მაგ წიგნი სადაც წერია რომ შალამბერიძეები სამეგრელოში არიან თავადები, მაგრამ ჩვენთან არ იყვნენ თავადები, ჩვენთან იყვნენ გლეხები. ხო და ასეთი გადმოცემა ბაბუას არ მოსწრებია, მაგრამ ვიცი რომ ძალიან მშრომელი კაცი, ძალიან ის და თავადები რო ყიდნენ თურმე ადგილ მამულებს, ბაბუა ჩემი ყიდულობდა. მე შვილები გაუჩნდა, მე ის და 8 შვილის პატრონს ჩამოვართვეს კომუნისტებმა საქონელი ძროხი, მეწველი ძროხი. 2 უღელი ხარი ყავდა და ერთი მაინც დამიტოვეთ. არა, შენ არ გინდა მაგ ჩამოვართვეს. მეთყოდი ხო მამაჩემს 2 უღელი ხარი რა თქმა უნდა და ერთს რო ერთი დღე ამუშავებდა, მეორე დღეს უნდა დაესვენებიო. მაშინ დახვნა და ის ყველაფერი. აგვისტოში როცა არავის არ ქონდა სიმინდიო, მაშინ ჩვენი ნალია გამოსული იყო. ხო და რამდენს წაღებული აქვს სესხათო და დღესაც არ აქვს დაბრუნებული. და ამნაირ კაცს წაართვეს, მამულები წაართვეს, საქონელი წაართვეს და უღელი ხარი და ყველაფერს თავიდანებე 8 შვილის პატრონს სახლი გაუყვეს შუაზე და შეასახლეს შეიყვანეს შიგნის სკოლა. იყვნენ ძლიერები და გააკულაკეს, რა ჭირდა გასაკულაკებელი მშრომელ კაცს. და ამაცემი პედაგოგი კაცი იყო, მაგრამ პედაგოგობით ვერ ვარჩენ ოჯახს და რკინიგზაში დაიწყო მუშაობა. 5 შვილი ყავდა. 10 წლის მერე გავუჩდი, ჩემ მშობლებს ბოლო გოგო რო ყავს მის მერ და ჩემი დები ნიერები არის. სკოლა რო დავამთავრე 79 წელს მინდოდა ავტოსანჟიროზე მოწყობა, ან სამედიცინოზე, იყო ძალიან პრესტიჟული და დამყავდა მე თბილისში, გარდაცვლილი ახლა, სიმსიმით გარდაცვალა. იმან მითხრა რომ ზამიკო, რაც არ უნდა ბევრი იცოდეო, 79 წელი გაგანია კომუნისტების აღზევების პერიოდია და მადო, მაინც ვერ ჩააბარებ, მე სამხედროში წაგიყვანებენ და ყველაზე კაი დარგიო, მე გეტყვიო, ენერგეტიკული არისო. მთელი ქვეყანა რო გაჩერდეს ენერგეტიკოს დამსახვე დაფასება აქვს და ენერგეტიკა მაშინ ჩემში ასოცირდება და თითქოს ელექტროენერგია სახში რაც არის. ალტერნატივას მე ვთქვა რა თქმა მეთქი მაგასწავლა არა. და პოლიტექნიკურ ინსტიტუტში მოვეწყე. მაშინ იყო ბავშვთა წელი, ბრეჟნევმა გამოაცხადა ბავშვთა წელი და ყველა ბავშვთა წელზე რა გამოაცხადა, იცი? ვისაც ჰქონდა 5-იანი ატესტატი, უგამოცდოდ ირიცხებოდა. პროფტექნიკუმი ვისაც ჰქონდა 5-იანზე დამთავრებული და პროფტექნიკუმს ამთავრებდა ყველა იმეზე. ფული რა,
ფულს თუ მიცემდი, სწავლის დონე იყო ძალიან დაბალი და 5-იანი ატესტატი ვისაც ჰქონდა, ყველა მოეწყო და ავტოსაინჟინეროზე აღარ არის. ფიზიკურად არ არის 80 ვაკანსიიდან 80-ვე შევსილია და ჩავაბარე ენერგეტიკულზე. პოლიტექნიკურში. საბჭოთა დროს დავიწყე ქუთაისში ენერგეტიკა საბჭოთა წყობილება ვერაფერს ვერ უშუქებდა, ცალკე დარგი იყო და ყველაზე მეტი საჭირო დარგი. დაჟე ჩემ დროს იყო ასეთი ის, რომ ლენინმა რო თქვა, რომ საბჭოთა ხელისუფლებას პლუს ელექტროფიკაცია ეს არის კომუნიზმიო. და საბჭოთა ძალიან დიდი ყურადღება ექცეოდა. დისციპლინაც უფრო ძლიერი იყო. დისციპლინა ყველგან შეიძლება მოიშვას, მაგრამ არ შეიძლება ენერგეტიკაში, იმიტომ რომ ენერგეტიკა არის ძალიან რთული დარგიც არის და ამ დროს სპეციფიკური დარგია რა. ენერგეტიკა რო გაჩერდეს, ქვეყანა გაჩერდება. ხო და ხელფასი მქონდა 155 მანეთი მქონდა, რუსული მანეთი. ყოფნით არავის არ ყოფნა, ჩემზე მეტი მუშას მქონდა, იყო ასეთი ის, რომ მუშას უფრო მეტი უნდა ქონებოდა ვიდრე ინჟინერს. ახლა უყურებ, მშენებლობაზე და იქ შეიძლება გამართლებული იყო ეს, იმიტომ რომ მშენებლობაზე ცემენტს იპარავდა ის ინჟინერი და ჩვენთან ელექტროენერგია ელექტროსადგურში ვინც მუშაობს, იქ გამორჩენა არაფერი არ არის. ელექტროენერგიას ვერ მოიპარავ, სახში ვერ წაიღებ, დროს ვერ მოიპარავ. მე რო ცვლაში ვარ, ახლა მე თუ დავაგვიანე, შემაგვრად იქ ვიღაც არის და ის იმას აგვიანდება სახში, ხო? ესე იგი დროსაც ვერ გამოვიყენებ. უსამართლობას როგორ ამძნობდით? უსამართლობა ახლაც ბევრს გნობ, მაგრამ მე რა აზრია, თქვი? არაფერი არ გამოდის. თუ არ გინდა წადი, ადრეც ასე იყო. თუ არ გაწყობს წადი. მე სამსახურში ვიყავი პრომკავშირის თავმჯდომარე და გამომიძახეს ერთხელ რაიკომი იყო, ლენინის რაიკომი ქუთაისში და იგიო ტრანსპორტით მოდიო, საპონი უნდა გაგატანო. რა საპონი უნდა გამატანო? ხო, საწყობები იცლება. თუ რამე საწყობებია, უცლით საწყობებსო და საპონი გვაქვს ამ წუთშიო და კალაპოტი საპონი გავმატანეს 19 კაპიკიანი. ამ დროს მაღაზიებში 2 ლარი ღირდა, 3 ლარი ღირდა. და დავარიგე 2-3. იყო მეორე, ალბათ ერთი თვის მერე დამიძახეს და ისე მოდი ტრანსპორტით და გამგვატანეს საწყობები ვცლითო და იმპორტული საქონელი. კურტკები, ახლა საყოფი ყველასე არ იქნებოდა, 5 ცალი კურტკა იყო, ბაბანოს ხალათი რაღაც თვითონ გადარჩათ ალბათ და ესენიც დაარიგეს სამსახურებშიო, რომ საწყობები იცლებოდა. საწყობის დაცლა ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე შესუსტებული იყო ყველაფერი. დისციპლინა იყო საერთოდ მოშლილი. ახლანდელ ადამიანს ვერ აუხსნი, მაგრამ ვინც არის მომსწრე, უკვე ეთყობოდა, რომ საბჭოთა კავშირი ინგრევოდა, აქ კოლმეურნეობა იყო, კოლმეურნეობაც უღონდაცო და ამუშავეთო და როსია ეთყობა მაჩემო, რომ ასე მიდის საქმე. ის კოლექტივის ადგილი რაც იყო და ჩემი ადგილი ერთად გადავახნევით დიდ ტრაქტორს და გავაშენეთ ვენახი. მაგრამ კოლმეურნეობა ამ დროს არის ის ძალა აღარ აქვს, ვერ გვეხმარება ვერაფრით, ჩვენი ძალებით დავხანით, ჩვენი ვენახით, ჩვენი ვიყიდეთ და ჩვენი გავაკეთეთ. დაიშალა კომუნისტური წყობა და წარმოიდგინეთ, როცა მართლა სიმშილობა იყო, პური არ ცხებოდა რაღაცა, იმ დროისთვის მე რემონტს ვაკეთებდი სახში. ამ მარტო ვენახის გაშენება ხო არ იყო, ვენახი რო გავაშენეთ შიგნით, ვინაიდან ახალი გადაბრუნებულია მიწა, იქ მოდის კაი მოსავალი და ხახვი გავაკეთეთ. 20 ტონა ხახვი მაქვს მოწეული. ის ადრიჟანი, ბულგარული, იძახიან რომ კახეთში მოდის, ჩვენთან არ მოდის. როგორ არ მოდის, მაგრამ იქ ისე შრომელი ხალხია და აქ ცოტა გაზარმაცებულები ვარ და ისე ვიყავით დამოკიდებული ბაზართან და ისე იმაშობოდა, იმდენი რამე ქონდა გასაყიდო. წვრილფეხი ყავდა, საქონელი, ცხვარი ყავდა, ცხვარი არის ძალიან მომგებიანი ოჯახისთვის. ღორები ყავდა მამაჩემს. შრომელები იყვნენ ძალიან და უკვირდა ყველას ხელოსანი რომ მოვიდოდა 2-3 კაცი მოყავდა და ესენიც ხელოსნები არიანო. ოღონდ წამიყვანე და საჭმელი ვჭამოო და არ მინდა ფულიო. იმ ხელოსანს ეუბნებოდნენ და მე უხდიდი ერთ ხელოსანს და ის მე გინდა იჯერეთ, გინდა რა იყო ასეთი დრო რომ ხელოსანს მიყვებოდა, ოღონდ საჭმელი მაჭამე და არ მინდა ის. ხურევნები, ბევრჯერ ლიანდაგებს წამოვყოლი ვარ ქუთაისიდან და ჩამოსული ვარ წესტაგში. ლიანდაგებს. და ისე სამანქანო გზაზე ხო მანქანა ქალაქში არა ტრასაზე არ დადიოდა, მხედრიონის ეშინოდა და ერთი პერიოდი იყო, მე მგონი 92 წელი იყო. იგი გოუკვალავი
თოულია და гоუკვალავ გზაზე მოვდივართ. ალბათ 1-10-12 ადამიანი ტრასაზე. და გაგვეხარდა მოდის რაღაცა წინ შევხედეთ რაღაც ტანკერი მოდის. და ბეტერები და აწერია უნდა ავიღოთ სოხუმი. მხედრიონელების ის და ამას მოყვა მე იკარუსები და მე დუბლიონკებში 24-ებში არა ძალიან ცუდი პერიოდი მაგ გამოვლილი და ღმერთმა ნუ გაჩვინოს ის პერიოდი არა შემაშვილიშვილი რომ მაგნახოს არ შეიძლება და ეს უფრო მაძლიერებდა მე რომ და ასეთი პერიოდის მერე მითხრა მომაჩება რომ აღარ ჩამოხვიდე შვილო წაიყვანეთ შვილო წადი იქცოდო ახლა პური არ ცხოვრობდა ზესტაფონში და დამქონდა იქიდან 4 დღის საყოფი პური ახლა მე რო ყოფილიყავი მარტო მაძღარი ახლა დამყავს გვერდით სოფელში გათხოვილი აგერ მეზობელი მევიდა და რა ვქნა და 20 ცალი პური გადავიკიდებდი მომქონდა რომ ერთი ცალი მაინც რო ბიძაშვილისთვის მიმეცა ერთი ცალი იმერეთში ძალიან ჭირდა ჭიათურიდან საჩხერიდან დადიოდა ხალხი ქუთაისში და ქუთაისში ხოვდა ერთგან პური სადაც ახლა მე ვმუშაობ ელექტროსადგური სადაც არის იქ ქონდა წაყვანილი ხაზი პირდაპირ ხაზი და თბილისს რო დარეკავდა გამორთეთ ყველაფერი იმას არ გამორთავდით ყოფილა შემთხვევა რომ რატო არის რაღაცა განათებული ეს იმიტომ არის რომ პური ცხოვრება იქ და ასე გიზამთ მოხსნით აი ჩვენ აქ ისინი ცოდვები იყო დისპეჩერს დაადგებოდნენ ავტომატი და ეტყოდნენ რომ ელექტროენერგია თუ რიონგეს არ მიცა თუ იმან არ მიცა თბილისში რომელი სადგური ერთი არის ზაგეს რომელსაც 12 მეგავატი აქვს არ ეყოფა ალბათ ერთ რაიონს და არის ორთაჭალგეს 5 მეგავატი მეტი არა ძალიან ცუდი პერიოდი ენერგეტიკისთვისაც ძალიან ცუდი პერიოდი იყო რო წამოვიზარდნენ ბავშვები მე ისევ გადავწყვიტეთ მე და ჩემი მეუღლემ და ამასაც ერთი მიზეზი აქვს ის რომ აქ რო ჩემი მშობლები ცხოვრობდა ჩემი მამის სურვილი იყო რომ მოდი მიკრომარანი გავაკეთოთ ვინაიდან კომუნისტები აღარ არიან დაიშალა საბჭოთა კავშირი დაარიგდა ეს ბაბუაჩემის წარწმეული მიწები დაარიგეს ქალაქი ისეთ ხალხზე დაარიგეს რომელიც გარტყმაში არ იყო სოფლის მეურნეობაზე და ერთი წლის მერე მითხრეს რომ ჩვენო იმიტომ მივიღეთ რომ გავყიდოთ და თუ გინდაოდა 7-8 ადამიანიდან ნაყიდი მაგახლა ის ბაბუაჩემის ძველი მიწები და უხარო და მამაჩემს საწყალს ის რომ უნდა და ღვინის პატარა მიკრომარანი გავაკეთეთ ნამდვილად 30 ტონა ღვინოს ვამუშავებდი წლიდან წლამდე და სამეგრელო იყო თვითონაც მოდიოდნენ კლიენტები ყიდულობდნენ მამის სიკვდილის მერე თუ დამიჯერებთ რაც იყო ღვინო დარჩენილი გამოხადე ყველა არყა უკვე ვთქვი რომ ეს უნდა და ჩემ მამას და ვინაიდან მამაჩემი აღარ არის მე ღვინოებას ვანებებ თავს ვენახი ის ძირებში დაურგები თხილი და უფრო ადვილი მოსავლელი იყო თხილი თან უფრო მეტი დაფასება ჰქონდა ყურძენი ღირდა ლარი არ ღირდა კიდე და თხილი ღირდა მე რო გავაშენი მაშინ ღირდა 15 ლარი 14 ლარი და არც ამდენი მოვლა უნდა გავაშენი თხილი და ავჭერი ვენახი მაპატიოს მამაჩემის სულმა მაგრამ რა ვქნა დაუბრუნდით შემდეგ ზესტაფონში ისევ ოჯახი და შვილები მოვაწყვე ქუთაისის უნივერსიტეტში. ამასობაში მე თბილისში სოფლის მეურნეობაშიც არის პატარა რაღაც ხერი და იმდენი დამიგროვდა. გადავწყვიტე თბილისში ამაშენებია სახლი. ერთ დევიტრაბახი რო ბანკიდან ნამდვილად არ გამომიტანია ფული. თანხა ასე მქონდა რომ წლიდან წლამდე რომ მოვაგროვებდი ხელფასის ფული იყო თუ სოფლის მეურნეობიდან დანაზოგი. წავიდოდი ორ თვეში და იმას დავხარჯავდი ერთ სართულს ავაშენებდი კიდე და სულ ჩემი ხელით არავით არის არც მუშამყოლი არც ხელოსანი შიგნი მოწყობა ყველაფერი ჩემი ხელით გავაკეთე მუშაობდი 22 საათი რახან აქედან წასული ვიყავი თბილისში 4 დღე უნდა მემუშავა და მე 4 დღე უნდა ჩამოსული ვიყავი რომ სამსახურში გავსულიყავი და ნამდვილად შემიძლია ვიტრაბახო რომ სამსახური და სოფლის მეურნეობით ამ ხელა რამეს მივახციე და ძალა და ენერგია დღეს რომ აქ იმდენი უნდა ახალგაზრდას არ მქონდა ალბათ იმდენი მაგრამ ახლა מחარებს ჩემი შვილიშვილები და მინდა რომ თავიდან კითხი რომ მე რდევიბადი ალბათ იცოდა ჩემო მშობლებმაც გვიან იმიტომ გამაჩინეს რომ ევროპაში უნდა მეცხოვრა და 84 წლიდან დავიწყე უკვე ევროპაზე ფიქრი სტუდენტობის დროს თბილისში მაგ დამთავრებული პოლიტექნიკური ინსტიტუტი ტალინში ვიყავი ვილნიუსში ვიყავი პოლონეთში ვიყავი და რო უყურებდი ამ ტალინი მაშინაც არ იყო კომუნისტური ქალაქი ტალინი
94 წელსაც უკვე ევროპული ქალაქი იყო და იმათ მიუბაძე და ისე მინდოდა მეცხოვრა და ჩემი შვილები განათლება მივაღებია ევროპაში და ძალიან წარმატებული ხალხია და რატო შვილიშვილებს რატო არ უნდა თქვა ჩემო შვილიშვილებმა რომ შეეძლო აბუაჩემს 1-2 ჯერ მაინც დამდგარი იყო აქციაზე და ამიტომ აქციაზე უნდა ვიყო ყოველ დღე იცი 28 ნოემბრის მერე შვებას ვგზნობთ აქ რომ მოვდივართ ჩვენ ვაკეთებთ ჩვენ საქმეს ვიკრიბებით გულანთებული ხალხი და ჩვენი წვლილი გვინდა შევიტანოთ იმ საქმეში რასაც ქვია უკან დახევა სახელმწიფომ უნდა დაიხიოს უკან და ისევ კონსტიტუციის ფარგლებში მოექცეს რომ საქართველოს მომავალი არის ევროპაში და ამის უარყოფა არაბდიდებით არ შეიძლება მე ამ წუთში 42 წელიწადი გამიხდა რაც რიონგესში მუშაობ ცვლის უფროსად და ცვლიანი სამსახური ავირჩიე იმიტომ რომ აქეთ სოფლის მეურნეობა მქონდა მშობლები მისახედი და ნამდვილად არ მინდოდა ყოველდღიური და ახლა მაინც და მაინც დაწინაურებაზე არ მოუკვლიათ თავი და არ უთქვიათ რომ დეპარტამენტში გადაგიყვანთ რამე მაგრამ ცვლიანი სამსახური იყო ჩემთვის მისრება იმ ცვლიანმა სამსახურმა მომაშენებია მე სახლიც ჩემი ეზუკარმი და რაც მაქვს ამის გარდა რაც მოუარ ისიც ჩემმა სამსახურმა გამაკეთებია და თბილისში რომ მივდიოდი 4 დღე რო ვიყავი იქ და მუშაობდი 4 დღე მორიგე ვიყავი გადავაბავდი ხოლმე ზედიზედ და სამსახურის გარეშე ახლა დავამუღამე ის რომ ახლა ჩემი სახლი გავაკეთე მე ჩემმა დამითხრა რომ მოდი რაღაცა მაქვს ასაშენებელი ბარე მიამიშენე მე იმას ვუშენე და მშენებლობა ვისწავლე ჩემ მაგალითზე ვისწავლე მშენებლობა მეტლახი კაფელი მერჩი სახურავი და ვიცი პატარ-პატარა საქმეებს ასეთ საქმეებს ტენდერში არ ვიღებ მონაწილეობას იმიტომ რომ აქ ხელა ბრიგადა არ მყავს და 3 კაცი 4 კაცი 7 კაცის მომძებნია როცა დიდი საქმე გამოჩნდება ამ სახლის აშენების დროს პროექტი მომწეს ერთსართულიანი მეტი არ შეიძლება სოფელში ხარ და რომელი წელი იყო გეტყვი 2006 წელს როცა თბილისის პროექტი მომწეს იქ მითხრეს პირიქით ერთსართულიანი სახლი არ შეიძლება მე მართლა არ ქონა საშუალება რომ 4 სართულიანი სახლი თბილისში კი არა და სიმაღლე უნდა ყოფილიყო 12 მეტრი და ამას რო შენედი მითხრეს რომ 4 მეტრზე მეტი არ იყოს მაგრამ მაინც შემებურად გავაკეთე და უკვე აღარ ქონდა ძალად რაღაცა და ის შემჩა და კი ცხოვრობ ახლა სახლში ასე რომ ცოტა ეიშვა ხალხმა მაგ მხრივ რომ სახლი უნდა და ყველაზე ცუდი რაც იყო კაცი ბლოკის ცეხს გააკეთებდა და მეცეხეს უძახოდნენ და მეცეხე იყო გლახასახელი სავაჭროდ დადიოდა ვინმე თბილისში ჩამოქონდა რამე სივაჭრე და ვაჭარს უძახოდნენ ახლა ბიზნესმენი ქვია ხო რა ვიცი შეიცვალა ძალიან ბევრი რაღაცა შეიცვალა და უკეთესობისკენ მე ვამჩნევ რომ უკეთესობისკენ და ვინც მიტირის იმ ძველი მას წევიდეს და რუსეთში არის ისევ კომუნისტური წყობა და ზოგი იძახის რომ ადრეო კაცო მოსკოვშიო 45 ლარად დავდიოდი ის ნამყოფიც არ არის მე 45 ლარად მართლა დავდიოდი ლენინგრადში ვარ 12-15 ჯერ ნამყოფი მაგრამ არ მივტირი იმ დროს არა ბევრი კარგიც ვნახე ლენინგრადში და ლენინგრადში ცხოვრობენ ბევრი ცუდიც ვნახე მაგრამ მე იმ კაის არ მივტირი არა ის კაი მე მინდა აქეთ გადმევიტანო რა ვიცი გამოვწყდები და გეტყვი რომ პირველი სიყვარული მეწვია რუსის კაცი მიყვარდა და ორი შვილი მყავს იქიდან სურათების ეს მაგ ურთიერთობა ყველაფერი და მამაჩემ არ მომაყვანი მამაჩემ მაინც ძველი ყაიდის კაცი იყო და რუსი არ დევინახო და იმასაც ქონდა სურვილი ალბათ მაგრამ არა მამაშენს თუ არ უნდევარო იქ არავის არ უნდევარ მეო და არავა და მე ისეთი არჩევანი გავაკეთე რომ მამაჩემსაც უნდა მეც მინდოდა და გამომადგა ჩემთვის ძალიან მტკივნეულია მაგრამ ფაქტს ვერ გექცევ კონტაქტი გვაქვს მიწერე მოწერა არიან ნამყოფები 2-ჯერ 3-ჯერ ბიჭი ძალიან დაინტერესდა და ქართულ რუსული ლექსიკონი რომელიც მქონდა წაღებული და მე ვსწავლობდი იქ არ ვიცოდი კარგად ლექსიკონი და იმის რომ მივწერ რამე მესიჯს ის ქართულად მომწევს
და სხვათა შორის აქ რო ჩამოვიყვანე არ ვამხელდი, არავისთვის არ მithქვია ოჯახი დასასვენებლად წავიყვანე ბაკურიანში და საფხულის პერიოდი. ბაკურიანში და მე წავედი, უნდა დავხვდე აეროპორტში, დავხვდი ყველაფერი, სიცილი, პირილი კიდაგე და რო ჩამოვედი სახლში, ახლა ამ სახლში მე ვიწვე და საჭმელი ხო გინდა, შევდივარ ბაზარში რომ ვიყიდოთ რაღაცა და ჩემი და შემხვდა შემთხვევით. საერთოდ არ იცოდა არაფერი და ესო ბალხაზიო, შენი შვილი ხო არ არის, მამაჩემს გავს. მართლა მამაჩემის ნამგვალი, მე იმდენად არ მგავს, ამდენადაც მამაჩემს. ხო მე ვთხარი ასე და ვერ გავამხილებ, ვერ გავამხილეო. ჯერ ჩემმა დემა ხო ყველა რამდენი დღეც არის თუ ერთი დღე, ერთგანი შეიფეთ, მეორე დღეს მეორეგან მესამეგან. იმ წუთას ვერ ჭიკრიკი აფრინეს და უთხრეს რომ ჩამოდით მალეო. ჩემ ბიჭს რომ ჩამოდით ასე არის ასეო და ამათმაც დიდი პატივიცა. ჩემმა მეუღლემ ძალიან კარგად მიიღო, იმიტომ რომ თბილი ხალხი იყო. ხო და მის მერე საჩუქრებიც უყიდეთ, რაღაცები და გამავგზავნეთ. მის მერე ჩამოვიდა ერთი ჩამოსვლა. შემოდგომას ძალიან გახარებული იყო და მერე პანდემიის გამო აღარ ჩამოდიოდა. даже ქორწილზე, ჩემი გოგოს ქორწილზე და უპატიჟე ბილეთი აღებული და პანდემია დაემხო 2 მაისს ქონდა 22 წლის 2 მაისს. ქორწილი და ვერ გადავიხეთ ქორწილი. ჩემი გოგოს წასაყვანად მოვიდა, ახლა ხუმრობენ ხოლმე 5 კაცი ვიყავით 6 მანქანით. თითო მანქანაში თითო კაცი და მეტი არა რომ დედოფალი ხო უნდა წაეყვანათ. ჩაუჯდა მეფეს მანქანაში. მეორე აღარ შეიძლებოდა იმ მანქანაში. მეორე მანქანაში ჩაჯდა პადრუკა. აგერ ჩემი მანქანით წევედი, ერთი მანქანით მე წევედი და ჩემი მეუღლე. მეორე მანქანით ჩემი ბიჭი წამოვიდა. რატო? იმიტომ რომ პანდემია და გაგვაჩერეს გზაში და ხო არ ხარ თუ ბევრი და იქ კიდე ერთი ამბავი უუტეხა. მილიციამ არ შეიძლება 10 კაცზე მეტი და ეს ცუდი პერიოდი ძალიან იმათ გადვიტანეთ, მაგრამ ეს გარდამავალი იყო. 1990 წლის დეკემბერში შევირთე მეუღლე ქართველი, რომელიც დღესაც შემგვერდშია და ალბათ სხვა რო შემხედრო და მე ამხელა ვერ მივახცევი. თუ რამე მაქვს მიღწეული, ჩემი მეუღლით მაქვს მიღწეული, იმიტომ რომ ძალიან მაგრად მithია გვერდში.